დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ Brawl Stars. ასევე შევიძინეთ ახალი სპორტ ზონი, ვალქი, ვალფი თუ ესეთი რაღაც ქვია და მოკლედ ძალიან კარგი სპონსორია. შეგიძლია YouTube-ის ლოგოები გაიკეთო. უბრალოდ ლოგოების გაკეთება შეგიძლია YouTube-ზე ფოტოების ამორჩევა და ბევრი რამ. შეგიძლია ასევე კაცებც დააყერო სკინი. ეს ძალიან კარგია, ანუ ნებისმიერი, ანუ მაგალითად თამაშობ Brawl Stars და გაქვს 120 ჯემი. გადახვალ იმ საიტზე, ჩაწერ თამაშ games და ანუ games-ების ესეთი გვერდია, ჩაწერ games-ების გვერდზე გადახვალ, ჩაწერ Brawl Stars და Brawl Stars skin, Brawl Stars skin ჩაწერ და ანუ ამოგიგდებთ რა ფაქტიურად. და ანუ იქ იქნება ნებისმიერი სკინი და 120 ჯემი რო გექნება რომელიმეს იყიდი. ანუ აქ ჯერჯერობით მისიები და აი ამაზე მაქვს მარტო მისია, რომელიც მინდა შევასრულო. და ანუ ყუთი გავხსენი, არაფერი არ დავარდა და ძალიან მეწყინა 7000-იც ავედით. მოკლედ, კაროჩე მეგობრებო. ვინ არის? ლუკა. ვათ, ვინ არის ლუკა? ქართველია, რომელსაც დავემატებ ალბათ. აუ მეგობრებო, მოკლედ. გამოვიდა, ანუ წინა ვიდეო იყო, როგორც ვიცი, პირველი ვლოგი. და დაგვპირდი ჯეილბრეიქსაც და რა შემთხვევა ახლა. კომპიუტერზე, ანუ რო შევდიოდი, ვლოგი რო იყო, ვაპირებდი კომპიუტერიდან დამედო YouTube-ზე. ანუ და კომპიუტერში შემიძლია გადავაგზავნო და რატო არ იღებ კომპიუტერით გეტყვით ამ წუთში. არ მაქვს გადამღები. ანუ ბანდიკამში ხმა არ ისმის, ბანდიკამ პროს რაღაცეები სჭირდება და არ ვიცი ეგ პაროლები და აიდიები ზუსტად რომ გადამწერო ბანდიკამ პრო. მაგრამ გვპირდებით არსებობს ერთი საიტი, რომლიდანაც ნიკეთი MG იღებს, მაგ საიტის ლინკი თუ მოძებნე სადმე, ალბათ კომპიუტერში გადავიღებ. ჩემმა დაანება Roblox-ი, განვაწერა Minecraft-ი და შეიძლება Minecraft-ებიც გამოვიდეს. რავი, რასაც დაწერთ, იმას გავაკეთებ. გადავართვი ახლა და თამაში დავიწყებ, ჯობია ახლა, მანდ და მაინც ახლა დავიწყებთ. ეს ლუკა უნდა დავიმატო. აუ მეგობრებო, რაც შეიძლება სტრიმებზე და ლაივებზე, ლაივი და სტრიმი იმავე. კომპიუტერით უნდა გამოვუშვა მაშინ სტრიმი და ლაივი, იმიტომ რომ ანუ არ მაქვს ფაქტიურად იმის საშუალება, რომ ანუ შეხედეთ სტრიმი ან ლაივი გავუშვა ტელეფონში. იმიტომ რომ მეგობრებო, ანუ უყურეთ ახლა აპარაები ყავს ნიტას ფოტო ვიყენე ტიპს 20 ბრაულერი 8 ბიტი ყავს მეგობრებო. კარგია. დავიმატოთ ერთ ერთო. ახლა ალბათ ავიღებ რაიმე კარგ ბრაულერს, ალბათ ნანის. ნანის ავიღებ და დუო თუ სოლო. დავიწყებთ აქ თამაში და მერე ბრაულ ბოლსაც ვითამაშებთ. მოკლედ, კაროჩე მეგობრებო, შეიძლება ამ დღეებში გამოვიდეს, ანუ Minecraft-იც და Jailbreak-იც. როგორც კომპიუტერში თუ ჩავთეკი. ანუ ტელეფონი და კომპიუტერზე თუ გადავაკავშირე, უეჭველი უფრო სხვა რაღაცებში. ტელეფონ და კომპიუტერში კაბელი, ანუ გადასაყვანი კაბელი არ მაქვს, თორე live streams გავუშვებდი ძალიან გააებს. და გამომწერებიც, აუ, გამოიწერეთ პროსტა არხი. ოთხი გამომწერი, რა ჩემი ფეხებია და რამდენი ხანია იუთუბერობა დავიწყე უკვე. ოპა. ფაქტიურად ასე, ოპა. ეს უნდა მოვიშვათ ის პანდა. ელ პრიმოა. ფაქტიურად და სკინიც აქვს. ამან არ გამატოს, თორე მომკლავს, ხო ვთქვი. ძალიან ძლიერი იყო ეს. სამით ასი, აი არაფერი. ახლა შევუბეროთ, მოდი ბრაული, ბრაული დავიღოთ 8 bit. ავიღოთ 8 bit, 8 bit, 8 B T 13 რა მყავს. ანუ ბრაულერებს ავქაჩავ ძალიან ბევრ რანკებს, მაგალითად ჩემი მეგობარი ქაჩავს და. ისეთი ბრაულერი, ყველა ბრაულერი რომელიც უყვარს, ის ყავს თითქმის 20 რანკის ზემოთ და მერე რო ხდება ძლიერები, აუ, ვერ ვთამაშობ, ვერ ვთამაშობ, მე სამი ბრაულერიც არ მყავს, მგონი. მასე მაღალ რანკებზე და ოპა. კაია, იმედია ახლა ჩვენი მეგობარი მაქსი გოლს გაიტანს. მაგამდე მე აქედან ვეხმარები. ფაქტიურად აქედან გავფუშავ რაღა, ანუ გავიმასიჟრამ. ასეც, ასე. არა, მოკალით. არა, არა. მაქსი მოკვდა, ხო არა დავკვდი. აუ, მომკლეს, ძალიან ცოტნა მქონდა, თორე ამათ მოკლავდი. ერთი ორს მაინც. ანუ თუ Brawl Ball-ზე ჩავთვალოთ, რომ ქილებზე მაქვს სია, უნდა ავიღო ეს 8-ბიტი. იმიტომ რომ რაც შეიძლება ბევრ კაცს ვკლავ 8-ბიტით რა. ასევე მეგობრებო, შეიძლება ონლაინში გამოვიდეს რაიმე Roblox ხო? ჩემმა დამ არ ვიცი, მაგრამ შეიძლება ან Roblox ან Minecraft-ი დაიტოვოს, ან Roblox გადმოწეროს. და ეს მაგრამ არსებობს ძალიან სუპერ შემსწრავით. და ფაქტიურად უნდა ვიცადოთ, რომ გოლი არ გაგვიტანოს კი? გადავარჩინე. ხო არ ხადობთ? სუპერს გადავაგდებ, რომ იქიდან ვინმეს დაეხმაროს მაინც. ფაქტიურად მაქსმა არ დაასხა ის სუპერი, რა ვერ აასხა. ავიმატოთ აქ, იმიტომ რომ ავიმატოთ და გავრაშოთ პემისთან. სუპერი გამოვუშვა ნანი. აუ რა ნაკლია, რამდენი დამაკლო. ახლა მაქსის იმედზე ვართ, თორე წამაქიდეს ხელი. მიდი, მიდი პოკო. იეს! გადავრჩი თუ არ გადავა, მაგრამ მაინც წავაგეთ ეს ხელი. იმიტომ რომ ერთ-ერთმა გაიტანა. იმიტომ ვიღაცამ. არა, არა, არა. არა აუ რა ნაკავი ხარ? შეხედე ტრიალებს ღადაობს ტიპი. ჩემი ახლა კი დაგერხათ. დაგერხათ სად არის ბრაულერი, სად არის ბრაულერი 15. ეს ავიღო? რომელი გაჯეტი? ეს იყოს ეს გაჯეტი. ძალიან მიყვარს ეს გაჯეტი. აი ახლა ვოიწყო. იმიტომ რომ მე და შეიძლება. რა? რას? აუ. ძალიან მინდა რომ დავაგდო ფაქტიურად მეგობრებო სურჯი. აუ, ერთი ერთს მკლავს. იმედია მოვარგებთ ამ ხელს და არ წავაგებთ. აუ. სუპერი. აუ, სუპერი გვინდა მეგობრებო, სუპერი. ოპა, სუპერი, მასტერ პაპა. ოპა, მეგობრებო, იქიდან შემოდის. ოპა, ბიბის დავუშვით, კაია, მოგალით. პოკო, პოკო, პოკო. აუ, ძალიან იმას გადააჭარბა. აუ, შელი მასთან ვხარ, გველი. მაუ მომკლეს. ნიტას იმედზე ვარ თქო და რო დავინახე ამის ეჩვები გავალ. წავალ? ეს ვიდეო დალაიქეთ. ახლა ამას ოპა. ოპა. აუ ჩემი. არა ბიბიმ არ გაიტანოს ე. ბიბი მაინც ისეთი ბრაულერია რომ. უკან გაგრძობს და ძალიან კაია ბრაულ ბოლის მეფებში. ბიბი მოკალი, ბიბი შეთამპალო, ბიბი მოკალი, ბიბი. მაინც გადავრჩით. და იმედია ახლა ამ პირდაპირ ამ იმაში არ წავაგებთ. და ბიბი გოლს გაიტანს და რა თქმა უნდა წავაგებთ. აუ ჩემი წავაგეთ რა თქმა უნდა, კიდევ ერთი წავაგეთ, რა დამემართო. კაი. ახლა ავიღებ ფაქტიურად 8-ბიტი არ მინდა, ეს არ მინდა, დერილი არ მინდა. ამას ავიღებ და წავალ სოლო შოუდაუნზე ორ ხელს ვითამაშებ და ალბათ მერე კიდე რამეს გავაკეთებ. ასევე იხილავთ სხვა ვიდეოებსაც, უფრო კარგებს და ხარისხიანებს. აუ, ემზი ყოფილა და პოკო მეგონა. მაინც ისეთი სროლა აქვთ გავთ. მოკალი ხადაობ? ჩემი კაი ნიკოლა. აი აქ გავანგრევ, იმიტომ რომ ზონა ძალიან რო შემოვიდეს. ზონა მოვიდეს ცოტა ახლოს. და ძალიან დამაკლო ამ ზონამ და ფაქტიურად ჯობია რომ აქ როგორც გავეცალო თქო და მაინც კვრაში. 300 იძლევს. ერთი მაფი დავრჩა შოუდაუნზე და სოლო შოუდაუნზე და მერე მეგობრებო, ანუ ფაქტიურად განახებთ იმ საიტზე, რომელიც დავიწყე საუბარი, ესეთი საიტია თქო, განახებთ იმ საიტს, რომელიც ვასპონსორობს, სპონსორია ფაქტიურად. ჰოპა. What? კაი მეგობრებო, განახებთ იმ სპონსორია რა იმა. რას უფრო ბევრი ხალხი იქნება რა იმ საიტზე, მით უფრო ბევრი რაღაცეები რა. განახებთ აქ. მოკლედ მეგობრებო, ეს არის აი ძალიან კარგი საიტი არის. შეგვიძლია სკინები და ბევრი რამის, ანუ ფოტოები ფაქტიურად რა. ეს რა არის? ყველაფერი არ დამისთვარიალებია და აქ არის ვიდეოები რო დააყენო. აქ მგონი ვიდეოებია? თუ რა არის ეს? ანუ მეც არ ყოფილა ბევრ გვერდზე ფაქტიურად. და ესეთი რაღაცა არის, გირჩევთ, აი აქ არის ამის სახელი. შეგიძლიათ ტელეფონზეც დააყენოთ ფოტოები. აქ არის სახელი. და ანუ აი აქ თუ უნდა ნახე ახლა ის ლოგო განახებთ, რომელი ვიყიდე YouTube-ს. ახალი დაყენებულია, სულ ახალი. დღეს დავაყენე ფაქტიურად. აი ნახეთ, აი ეს არის. და ანუ რისი დაყენება მინდა იცით? გაჩვენებთ ახლა. აქ თუ იქნა, კი გაჩვენებთ. აი ეს რო დავაყენოთ მაგის. აქ უნდა იყოს სადღაც. აი ეს. თუ ეს გინდათ, ანუ დავაყენო. რა, ანუ რა მოიმოქმედ იცით? ვისაც გინდათ ეს იმას ვქნა, დამასაბსკრაიბეთ და ვისაც გინდათ იმავე დავტოვო, რომ აი ეს და ლაიქეთ. გაიგეთ? და რავი, დღეისათვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ დალაიქეთ და გამოიწერეთ ეს არხი, რომ ანუ არხი, რომ გავაგრძელო ვიდეოების დადება და თქვენთან მოვიდეს ეს ვიდეო. ამით ზარიც უნდა გაააქტიუროთ და უნდა გამოიწეროთ არხი ფაქტიურად. აბა ჰე, აბა ჰო, მაღალ.